მოგესალმოთ, მეგობრებო, დღეს ჩვენ ცხოვრებაში ერთ-ერთი ყველაზე მაგარი დღეა, იმიტომ რომ დადგა ჩვენთვის საუცნობო ვიდეოს გადაღების დროც. ჩვენ დღეს გაჩვენებთ ჩვენს სახლ-მანქანას, ანუ ეს არის ჩვენი სახლ-მანქანის ტურის ვიდეო. დღეს ჩვენ დაგათვალიერებინებთ ჩვენ სახლ-მანქანას და გაჩვენებთ როგორ ცხოვრობთ შიგნით. სტიკერი, რომელიც გიორგი დამზადებინა სპეციალურად ჩვენთვის და გამოწერა ამაზონიდან. ეს დავკიდეთ, იმიტომ რომ ძალიან გვყავს მცენარეები და ფიქრობთ, რომ ჩვენს ინტერიერს ძალიან მოუხდება და ფართის მოგების მიზნით გამდინარე იქიდან, რომ მთლიანი მანქანა არის შედარებით პატარა და არ არის ეს ნამდვილი სახლი. გადავწყვიტეთ, რომ ესეთი მაგიდა გაგვეკეთებინა, რომელიც შეგვიძლია თავშალოთ, ჩამოვჯდეთ ხედის ფონზე, დამონტაჟოთ, მივირთვათ საჭმელი და ასე შემდეგ. პირველ რიგში დავიწყეთ სამზარეულოთი, რომელიც ჩემი ერთ-ერთი საყვარელი ადგილი არის ჩვენს სახლ-მანქანაში. აქ არის ონკანი და გადავწყვიტეთ, რომ ასეთი რაღაც გაგვეკეთებინა, რადგან როდესაც არ გამოვიყენებთ ნიჟარას, მაშინ გვექნება დიდი მაგიდა. მე გიორგის ვაუბნებოდი, რომ პატარა გავაკეთოთ თქო ეს ნიჟარა, მაგრამ გიორგიმ დაიჩამა, რომ გინდა თუ არა დიდი უნდა იყოს და ახლა მადლობელი ვარ, იმიტომ რომ აი ყველაფერი იდეალურად ეტევა და ძალიან კარგად ვიყენებთ. აქეთ გვაქვს გასქურა. არც ისე კარგი იდეა იყო აქეთ მისი დაყენება, იმიტომ რომ აქ არც გამწოვი გვაქვს და ამ მხარეს ფანჯარაც არ იღება, ამიტომ თუ ოდესმე ვინმე რაღაცის გაკეთებას დააპირებთ, ეცადეთ, რომ გასქურა დააყენოთ ისეთ ადგილზე, სადაც იქნება ფანჯარა ან გექნებათ გამწოვი აი აქ. თუმცა გამწოვი გვაქვს აი აქ დაყენებული, რომელსაც მოყვება თავისი პულტი, ამას აქვს გაწოვის და შემოწოვის ფუნქცია. ულტით შეგძლია მართოთ საწოლიდან ეგრევე. აქ გვაქვს შენახული ჭიქები, რომელიც მოთავსებულია აი ასეთი ქაღალდის ფირფიტებში, იმიტომ რომ არ დაილეწოს. აქეთ გვაქვს გაკეთებული თეფშების სადგამი, ეს არის ჩამონტაჟებული, აქ არის თეფშები განთავსებული და თეფშებს შუა გვაქვს გაკეთებული ასეთი ქაღალდები, რომ ნუ მოძრაობის დროს არ გადმოიყაროს და ასე შემდეგ. შბრია და გიორგის საყარელი ხლოპიკები, მოკლედ რაც გვეწევა ყველაფერი გვაქვს ჩადებული ამ თარავებში. აქეთ გვაქვს წამლები, პირველადი დახმარების საჭირო ნივთები. ეს არის გიას გაკეთებული ყველაზე საყვარელი თარო, სადაც მიმაგრებული გვაქვს ასეთი ქილები, ავა, შაქარი და ჩაი და სხვათა შორის ძალიან კომფორტულია, იმიტომ რომ ფაქტობრივად ფარცი იგებ და ვიზუალურადაც ძალიან საყვარელია. ეს არის ჩვენი ხილის კალა, ეს არის ჩემი საყვარელი ღვინო. აქ გვაქვს 220 ბოლტიანი შტეფცელი. თუ რა ქვია? შტეფცელი, თუ ელცკვიდა. ელცკვიდა. რომელსაც შეგვიძლია მოკლედ ყველაფერი შევაერთოთ და დავტენოთ. აქაც ესეთი საყვარელი ხილები გადავწყვიტოთ, რომ მიგვემაგრებინა და გვაქვს სნეკები, აი უცბად ძალიან რომ მოგშოდება და რა შეჭამ ეგეთი რაღაც. ეს არის ჩემი დაქალის მოქსოვილი ულამაზესი ფარდა და ამ ფარდის უკან აი აქ არის უდიდესი თარო, სადაც მხოლოდ ჩემი ფეხსაცმლები ამოთავსებული. და ჩახება წყალს, საწოლის ქვეშ გვაქვს დამონტაჟებული 300 ლიტრიანი ავზი, რომელიც მოგვეწოდება სამზარეულოში, აბაზანაში და გარე აბაზანაში, რომელსაც შემდეგ გიორგი გაჩვენებთ. სავსებიც საკმარისი არის, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ჭურჭელსაც ჩვეულებრივ რეცხავთ, წყალსაც ვიბლებთ და ნუ დაახლოებით ერთი კვირა ყოფნის თუ ეკონომიურად გამოვიყენებთ. გაზს რაც შეეხება, გაზის ბალონიც არის მოთავსებული მანქანის უკანა მხარეს, ამასაც გიორგი გაჩვენებთ და მოკლედ შიგნით არ გვაქვს სამზარეულოში ბალონი, რადგან არაკომფორტული იყო, ასევე მიქონდა ძალიან დიდი ადგილი. ეს არის უკან მოთავსებული გაზის ბალონი და იტენება, ივსება და ყოფნის დაახლოებით 3-4 თვის განმავლობაში. კარადის ამ კუთხეში გვაქვს პატარა საყვარელი მაცივარი, ჩვენი პროდუქტები და ცოტა არეულია. კარადის ამ ნაწილში გვაქვს მოთავსებული აბსოლუტურად ყველაფერი. საწმენდის საშუალებები, უკან გვაქვს ქვაბები, აქეთ ერთჯერადი ნივთები, როდესაც უცბად უნდა ვჭამოთ და რაღაც მაგ დროს ვიყენებთ. ქვემოთ გვაქვს კონტეინერი, სადაც გვაქვს ერთი თვის მარაგი, წნიანები, მაკარონები და ასე შემდეგ.
სამზარეულოს ზედაპირს რაც შეეხება, გვინდოდა რომ ყოფილიყო განსხვავებული და რა თქმა უნდა ხარისხიანი და ეს არის აფრიკული ხე, რომელიც მე დაგიამ შევარჩიეთ და ფერი ძალიან ოხდება ინტერიერს და რა თქმა უნდა არის გამძლე ხარისხიანი და სქელი კაი ხეა. გადმოვიდეთ აი ამ კუთხეში. ყველაფერი გვაქვს საკეტებით დამაგრებული, რომ უჯრები არ გამოიყოს და ნივთები არ გადმოიყაროს. აქ გვაქვს აი ესეთი ჭურჭელი მოთავსებული, დანები, ჩანგლები, ყოვზები, გიორგის ტექნიკა, დამტენები. ეს არის ჩემი საყვარელი ადგილი, იმიტომ რომ აქ უნდა დავკიდეთ ჩვენთვის საყვარელი და ლამაზი დეკორაციები, რომელსაც ამ მოგზაურობის განმავლობაში შევიძენ თნელ-ნელა გზა და გზა. ეს არის ჩემი და გიას პირველი ფოტო, რომელიც გუდაურში გადავიღეთ ერთად. და ეს ნიღაბი მიყვარს ძალიან, იმიტომ რომ შევიძინეთ, კი არა, და ვიყიდეთ ტაილანდში და გვახსენებს იქაურ მოგონებებს. ეს დეკორაციები გვაქვს დამაგრებული, ყველაფერი არის დაწებებული, აი კაქტუსები, ესეც დაწებებულია, იმიტომ რომ მოძრაობის დროს აი ყველაფერი აერში არის აბსოლუტურად და უნდა იყოს დამაგრებული ყველაფერი ძალიან კარგად. ეს არის ჩვენი დინამიკები, რომლის ვიზუალიც მე გადავაკეთე, იმიტომ რომ ასე უფრო ხდება ჩვენს ინტერიერს. აუდიო სისტემა გვაქვს ძალიან მაგარი, იმიტომ რომ უდიდესი ხმა აქვს და უმაგრესი ხარისხის და 1.50 კაცი შეუძლებლად იგულავებს მანქანის წინ რომ ჩავრთოთ მუსიკას. მანქანაში ყველაფერი აბსოლუტურად აი საერთოდ ყველაფერი კონტროლდება აი ამ მონიტორით, რომელიც არის საოცრება და ეს არის ჩვენი სიამაყე და ამის გარეშე მართლა ვერ ვიარსებებდით და ამაზე გიორგი მოგიყვებათ უფრო დაწვრილებით ცოტა მოგვიანებით. აქ არის ჩვენი მთავარი სინათლის ჩასაქრობ ასანთები და კიდე რამე დამეთქვა, ხო, ეს არის სენსორი, რომელიც ეკრანი, რომელიც გვაჩვენებს რამდენი პროცენტით არის სავსე ჩვენი წყლის ავზი. ეს არის ჩვენი აბაზანა, რომელიც საკმაოდ ტევადი არის, ჩვეულებრივ შეგიძლია გაშალო ხელი და კარგად იმოძრაო. აი აქ გვაქვს ასეთი რკინა გაკეთებული, იმიტომ რომ თუ კარადაში ტანსაცმელი არ დაგვეტავა, საკიდებით გადმოვკიდებთ აქეთ. ეს ჩემი გაკრული არის. ეს არის ჩვენი უნიტაზი, რომელიც გიომ გამაწარა ამაზონიდან და გაჭირვებაში შევდივართ და შიგნით ვისაქმებთ. 25 ლიტრი ჩადის ჯამში. და მე ეს ზედანაწილი ეხსნება და იცლება ასე. ამ უნიტაზისთვის გვაქვს სპეციალური ბომბაჩკები, რომელსაც აგდებს შიგნით და ხსნის და შლის ყველაფერს, რომ ცუდისუნი არ იყოს. ეს არის ჩემი არჩეული საყარელი სარკე და მანქანის გაკეთების დღიდან ვამბობ, რომ სარკე მინდა სოფები უნდა გადავიყოთქო და ჯერ ერთიც ვერ გადავიღე. ხო, საყარელი ფორმა აქვს ეს თოკის გადავაკარი, რომ რაღაცა ზღვის ხასიათი წამოეღო. აქეთ არის ჩვენი მოგზაურობიდან ამობეჭდილი ფოტოები. აქ გვაქვს მოკლედ ჩამწკრივებული თაროები, მაგრამ შიგნით არის შედარებით უფრო პატარა, რადგან მანქანის ფორმებმა ასე მოითხოვა. პირველი უჯრა არის ტექნიკური უჯრა და ასევე მინდა გითხრათ, რომ ყველა თარო და ყველა უჯრა გვაქვს მაგნიტებით დაფიქსირებული იმისთვის, რომ მოძრაობაში ნივთები არ გადმოიყაროს. ხო, ეს არის ტექნიკური უჯრა, რამე რომ დაგვჭირდეს მცბად რომ გქონდეს ახლოს. აქ არის ტანსაცმელი და გიორგის ნივთები. არ გაგიკვირდეთ, იმიტომ რომ როცა ფართი დიდი არ არის, ყველაფერი შეიძლება იყოს ერთად. აქ გვაქვს სამონტაჟო კუთხე, ეს არის ჩვეულებრივი მანქანის სავარძელი და აქ ვაკეთებთ იმ მასალას, რასაც გადავიღებთ ხოლმე. ხო, ეს იყო გიოს იდეა, ფარტის ასეთი სისტემა, რომელიც კამერებით არის დამაგრებული და რომ ჩამოუშვებ, ესე ბოლომდე ჩამოდის ჟალუზივით. ხო, ლეპტოპიც გვაქვს დამაგრებული აი ასეთი რეზინით, იმიტომ რომ მოძრაობაში არ გადმოვარდა ეს. ამ ფანჯრის შეცვლასაც ვაპირებთ მომავალში, იმიტომ რომ ჩვენ როგორც გვინდა და სამწუხაროდ საქართველოში ვერ ვიშოვეთ და ალბათ მერე გამოვწერთ ან რომელიმე სხვა ქვეყანაში შევიწენთ. შიდა ინტერიერი გვინდა და რა ყოფილიყო საკმაოდ ნათელი და ამიტომ გადავწყვიტეთ რომ ღიაფერებში გავაკეთებინა და ამიტომაც გავაკეთეთ ძალიან ბევრი პატარა საყვარელი თეთრი ფერის განათება, რომელიც საღამო საათებში ქმნის რაღაც ისეთ ბუნებრივ შუქს, რომელიც გადაღებისთვისაც საკმაოდ ეფექტურია. კარგი, აქ გვაქვს ტანსაცმლის საკიდი, კარადა ეგრეთ წოდებული, სადაც ჩაკიდული გვაქვს ტანსაცმელი, ქვემოთ გვაქვს ასევე უჯრები, სადაც ვიწყვია საჭირო ნივთები, ეს არის ორთქლის უთო,
კომფორტული და კომპაქტური. და გარე დიზაინი მეკუთვნის მე. ეხლა უნდა გადავინოთ ხოლმე ჩვენს საძინებელში და მანამდე გაჩვენებთ, რომ აი აქ არის ის წყლის ბაკი მოთავსებული, რომელსაც გაუბნებოდით და ეს ხალიჩაც გადავაკარით, იმიტომ რომ ჩამოსაჯდომად გამოვიყენოთ და კომფორტულია. და შეგიძლიათ მობრძანდეთ ჩვენს საძინებელში. ეს არის ჩვენი საძინებელი. საკმაოდ კარგი ფართი არის, შეიძლება არ ჩანს კამერაში, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ყველანაირად კარგად ვეტევით. ეს არის ჩვენი კონდენციონერი, რომელსაც აქვს გაგრილების და გათბობის რა ფუნქცია. აქეთ გვაქვს გაკეთებული ასეთი პატარა სანათები, რომელსაც რა ვიცი, წიგნის კითხვის დროს მე უფრო ხშირად ვიყენებ ხოლმე. აქედანაც შეგვიძლია რომ სახლის მთავარი სინათლე ამანთოთ და ჩავაქროთ. აქ ასევე გვაქვს 220 ვოლტი მოთავსებული. საწოლის სიგრძე არის იდეალური, იმიტომ რომ ჩვეულებრივ ბეტევით სიგრძეში. აქ გვაქვს ასეთი საწოლის მაგი და მოთავსებული, სადაც შეგძლია ჭამო ან კომპიუტერი დადო ან რაღაც მოკლედ რა. საძინებელშიც გვაქვს ერთი ასეთი ფანჯარა, ამას რა ვაღებთ ხოლმე და იქით ჩავრთავთ გამწოს. საკმაოდ კარგად შემოაქვს ჰაერი და ღამით თითქმის არ გჭირდება ხოლმე კონდიციონერი. აქ არის უცბად საჭირო ნივთების თვის განთავსებული ასეთი საყვარელი კალათი და აქ მაქვს ჩემი წიგნები, დღიურები და წვრილ-წვრილი ნივთები შელაგებული, იმიტომ რომ ეს ადგილი ისარჩებოდა და გადავწყვიტეთ, რომ აგვეთვისებინა მთლიანი ფართი. ამ თარეში გვაქვს ჩამონტაჟებული ეს ჩვენი აუდიო სისტემა, ამას აი აქ გავუკეთებთ და აქედან იმართება, ნუ ბლუთუზით კიდე დააკავშირებ და ყველაფერი როგორც ხდება ხოლმე ჩვეულებრივ სამებრ. აქ არის ჩემი ნივთები, ყველგან ჩემი ნივთებია. აქ გვაქვს ფენსაბარცხელი, ფენი, უთო და ასე შემდეგ. ეს არის ჩვენი წინა კაბინა, რომელიც უკანა ნაწილისგან ესეთი ფარდით არის გაყოფილი. აქ არ ვიცი რა შეიძლება გითხრათ, მნიშვნელოვანი დეტალები არის მაგალითად ეს მონიტორი, რომლითაც ვაკონტროლებთ უკანა მხარეს, ფაქტობრივად ასრულებს სარკის ფუნქციას და ასევე ვყურებთ მარჯვენა მხარეს, სადაც კემპინგდებით ხოლმე. ეს არის ჩვენი რეგისტრატორი, რომელიცაც 4 საათის განმავლობაში იწერს გზის მოვლენებს. ეს არის საკონტროლო პანელი, რომელზეც ერთობა განათებები, 4 მხარეს გვაქვს დაყენებული ეგრეთ წოდებული პროჟექტორები, წინ, გვერდებზე და უკანა მხარეს. ეს ნაწილზე ეს არის 2014 წლიანი სპრინტერი, მაგრამ ერთი საინტერესო ამბავი ხდება. იდეაში თქვა 2014 წლიანი არ გამოდის, იმიტომ რომ ეს მანქანა როცა ვიყიდე, მასში იდგა 2-2 დიზელი და მე ძალიან მაგარმა ხალხმა გვიხრა რომ უნდა შეცვალო, იმიტომ რომ ეგ ძრავი არ არისო მძლავრიო, ამ ხელო მოგზაურობაშიო და ზოგადად მოგზაურობებში და ამ სიმძიმე სახლ-მანქანაში ეგ არ გამოგადგებაო და ამიტომ ჩავდგით 3-2 დიზელი, რომელიც ძალიან მძლავრია და მართლა სასწაულებს აკეთებს. აი შეგვიძლია შეძლოთ გავარტყოვნე და რომ ჩავადგა ბოლომდე 1-2 რაღაცები დამიდგნენ, რომ არა მაგარი ეს მეტერში ესეთი ძრავი საიდან და რაღაც. მოკლედ ძალიან მაგარი მაგარი ძრავია და მადლობა კიდევ ერთხელ იმ ხალხს, ვინც ამაში დამეხმარა. რაც შეეხება გარე დიზაინს, ანუ აი ეს ნაწილი, რასაც ჩავათქე და თლიანად არის შეღებილი ეგრეთ წოდებული რაფტორით, ანუ ხორკლიანის აღებავით, იმისთვის რომ რაღაცა იცოდ გზებზე და რაღაცა ხრიოკში და ბალახებში და რაღაცა ეკლებში შედარებით დაცული ყოფილიყო ეს ქვედა ნაწილი. ზევით თეთრ ნაწილს, რასაც ხედავთ, ეგ იდეაში მთლად თეთრად არ გვინდოდა, გვინდოდა რომ რაღაც კონკრეტული ფირი გადაგვეკრა, ნახეთ ეგ ფირი, უბრალოდ დროში ვერ მოვასწარით, ანუ ძალიან დიდი დრო ჭირდებოდა ამ ფირის ჩამოტანას, ანუ საკმაოდ ძვირიც იყო და ანუ ჯერჯერობით ეგ ვერ მოვახერხეთ, მაგრამ გეგმაში გვაქვს რომ თეთრი ნაწილი ამ მანქანის ფლიანად გადავა სხვანაირად და გადავა სხვაფროთ რა. სანომრე ნიშანსაც შეეხება ტრიპ 002, იმიტომ არის რომ ტრიპ 001 ყავს ჩვენ წინა ფურგონზე, რომელიც სამწუხაროდ ვერ ეღირს სიცოცხლეს, მაგრამ არ ვნებდებით და მომავალში დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ერთ დღეს აუცილებლად მაგასაც გავაკეთებთ. ამიტომ ეს რახა ჩვენი მეორე პროექტია, ანუ მეორე სახლ-მანქანა ისე გამოდის, ავიღეთ ტრიპ 002. ეს არის გუდრიჩის საბურავები, ძალიან მაგარი საბურავია და მე ყოველთვის ოცნებობდი თუკი ოდესმე მეყოლებოდა სახლ-მანქანა, მინდოდა რომ ეს საბურავი მქონოდა, იმიტომ რომ
აი ხა დიდად მანქანებში გარკვეული არ ვარ სიმართლე გითხრათ, მაგრამ აი ინსტაგრამზე, პინტერესტზე და სხვა იუთუბზე და სხვა არხებში როცა ნახულობდი ხოლმე ყოველთვის უცხოელების აი სახლ-მანქანებს, თითქმის ყველას მოკლედ ქონდა აი ეს საბურავი არის ძალიან მაგარი უგზოობისთვის, ტრასისთვის ძალიან გამძლეა, აი ფაქტობრივად ვერაფერს ვერ უზავ ისეთი საბურავია რა. და ეს მანქანა არ არის ორხიდიანი, სამწუხაროდ, იმიტომ რომ ორხიდიანები ძალიან ძვირიღიდა. თავიდან რომ იყიდა ბაზა ან ორხიდიანი, ამიტომ ერთხიდიანი ვიყიდეთ, მაგრამ აი ეს საბურავი ჩათვალეთ, რომ დამატებით ნახევარი ხიდია მეტი თუ არა რა. მოკლედ შესასვლელში გვაქვს აი ესეთი ორი პორტი, ესე ვთქვათ, ერთი არის წყლის, რომელიც არის ძალიან სწრაფად შეერთებადი და გამოერთებადი, უბრალოდ ესე შეარჩობ, დაატრიალებ და მოხსნილია ანალოგიურად, ანუ შეარჩობ, გადმოატრიალებ და გაკეთებულია რა. აქედან მოდის წყალი. ესე იგი ჩვენ მანქანაში, მთელ მანქანაში გვაქვს ერთი ბაკი, ერთი ავზი და ერთი პომპა ეგრეთ წოდებული. ესე იგი გვაქვს წყალი გამომავალი 4 ადგილას, ანუ ერთი ეს არის, მეორე უკანა მხარეს იგივე, ერთი ონკანი და ერთი აბაზანა რა. ესე იგი მეორე ეს თეთრი ფანჯარა გვაქვს იმისთვის, რომ გქონდეს გაზი გარეთ. გამოხსნი და აქ არის აი ესეთი გამზადებული თავი, ესე ვთქვათ, გაზის და გაზის მილიარი. ამას აქეთ შეერთებ გრილზე, გრილის გვაქვს. შეერთებ, გაზს მოუშვებ და შეგიძლია გარეთ რა ვიცი პიკნიკი მოიწყო. ესე იგი ეს არის დენის პორტი. ან შეგიძლია გახსნა, დაუშვათ აი გარეთ ხარ, კემპინგზე ან რაღაცას მეგობრებთან ერთად ხარ და შეგიძლიათ გეზარება რომ შეხვიდე რაღაცის დასატენად რა. აქ არის 220 ვოლტი გამომავალი, ასევე 12 ვოლტია გამომავალი და არის USB-ს ორი პორტი გამომავალი, ანუ ძალიან მაგარი რაღაცა არის, კომფორტულად შეგიძლია შეერთო და დატენო ის რაც გინდა. რაც შეეხება აი ამ პორტს, უფრო სწორად ეს არ არის პორტი, ეს არის მანქანის დამტენი. ეხლა ეს გაგიჩნდებათ ალბათ კითხვა, აი როგორ რატო იტენება ეს მანქანა ხო დიზელზე, ანუ ძალიან მაგარი რაღაც გვაქვს შეგნით მანქანაში, რომელსაც ბოლოს გეტყვით, იმიტომ რომ ეგ არის ჩვენი სიამაყე, ანუ მაგის გარეშე, აი ამ რაღაცის გარეშე ჩვენი სახლ-მანქანის არსებობას აზრი არ ექნებოდა მართლა, იმიტომ რომ ანუ ჩვენ რო გვაქვს დენი, ჩვენ რო შეგვიძლია მაცივარი გამომიყენოთ, ჩვენ რო შეგვიძლია უფთო გქონდეს, ფენი გქონდეს, აი ვიცი, ნებისმიერი რამ 220 ვოლტზე რაც კი მოგვინდება, რამდენი ხანიც მოგვინდება, იმდენი ხანი რომ გქონდეს, აი ამ რაღაცის დამსახურება. ამასე მოგვიანებით, უფრო სწორად ამ ვიდეოს ბოლოში გეტყვით გემრიელად, რომ ესე დავაგვირგვინოთ აი ეს ვიდეო, იმიტომ რომ მართლა საოცარი რაღაცაა და დარწმუნებული ვარ, რომ გაკვირვებულები და საბოლოო დარჩებით, რომ საქართველოში აი ესეთი რაღაცა შესაძლებელია. ესე იგი, უკანა წელსაც შეეხება გვაქვს ორი საექსპედიციო ყუთი, რომელიც არის წყალგამომტარი, გერმეტული და ძალიან მაღალი ხარისხის, რომელიც გადმოგვცა ოფროუდ ჰობიმ და ძალიან დიდი მადლობა ამისთვის მაგ ხალხს, იმიტომ რომ საოცარი ადამიანები არიან, ძალიან მაგრად შეგვიწეს ხელი, იმიტომ რომ იცოდნენ რა ხელა მოგზაურობაში მივიდოდი, ჩვენი პირველი მოგზაურობა იყო, ჩვენი ოცნება იყო და გითხრეს რომ აი ეს რაღაცებს მოგცემთ, რაც აუცილებლად გამოგადგება თქო და მართლა ეს ყუთები რო გვადგება, ეგრე ალბათ არ ჯერ არაფერი არ გამოგდგომია რა. ორი საექსპედიციო ყუთი მოკლედ წყალგამომტარი, რაშიც გვიდევს, არ ვიცი, ქვედაში გვაქვს მოკლედ ანუ ხელსაწყოები, აი ზეთი, რაღაცა კლუჩები, პტყელტუჩები თუ რა ქვია ქართულად, დამავიწყდა. აი ეგეთი რაღაცები, თოკები, დამჭერები, ხამუთები და ეგეთი რაღაცები. ზედა ნაწილში გვიდევს საკვების მარაგი, აი მაკარონები, ბრინჯი, ციციბურა და მსგავსი რაღაცები და ასევე გვიდევს სამყუთებში აი ამ მანქანის დამტენი და დამაგრძელებელი. აქეთ ხარ ესაც შეეხება ჩვენი დამატებით კიდევ ერთი საბურავი, გუდრიჩის ეს რა თქმა უნდა და ესენი იმისთვის რომ სადმე თუ გავიჭედებით, არ ვიცი, ცოტა ნაწვიმარზე, ოდნავ ტალახში ან რაღაცაში, ესენი ჩვენი მშველელები იქნებიან. ეს არის ჩვენი პადლბორდი, ანუ წყლის დაფა, რომელიც გვერდზე გვაქვს დამაგრებული, იმიტომ რომ ანუ იდეაში ეს იფუშება, თავის ჩანთას მოყვება და შესაძლებელია რომ მანქანაში გვედოს, მაგრამ ადგილი მე აქვს ძალიან ბევრი, ანუ ძალიან ტვინის ბურღვაა, რომ აი ყოველ წელს გაბერო, დაფუშო, გაბერო, დაფუშო, ამიტომ გადაწყვეტეთ რომ ყოველთვის ყოფილიყო გარედან დამაგრებული, იმისთვის რომ მარტივად ანუ ამას დაუშვებ თოკებს, ამოიღებ პასს და შეგიძლია პირდაპირ გამოიყენო რა და აბრუნებ ისე უკან. იდეაში ამის უკან გვაქვს კიბე, რომელიც ადვილად ძევით საბარგულზე. ხო, ანუ აქ ცოტა გადალაჯება გიწევს ამ პადლბორდზე, მაგრამ სხვა გზა არ იყო, იმიტომ რომ აი აქედან მომწონდა ეს ვიზუალი, რომ მინდოდა რომ მარცხენა მხარეს ყოფილიყო ეს ბორდი, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ძალიან უხდება და ამას დრონის კადრებში დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი ნახავთ და ალბათ თვალში პირველში ეს ხვდებათ ხოლმე რა. ამ მოკლედ ამ კიბით ადიხართ საბარგულზე და საბარგულზე ცოტა მოგვიერებით გაჩვენოთ რა ხდება. ხო, აქ გამომჩა ის, რომ ესე იგი ამ პადლბორდის უკან გვაქვს პატარა ფანჯარა, რომელიც გასაგებად იღება, გამოაღებ, ავსებ შიდა წყლის რეზერვუარს, იმ 300 ლიტრას რა. ხო, ესე იგი, აქეთ კიდევ რა, აქეთაც გვაქვს, აი აგერ ხედავთ რომ არის იგივე ესე იგი დენის პორტი, რომელსაც აქეთ მხარეს თუ მოგინდება ადამიანს დაბანაკება, აქაც ექნება დამტენი და მოკლედ კომფორტი გვაქვს ყველა მხარეს რა. ხო, აი ეს არის მეორე წყლის გამომავალი წერტილი, ანუ აქეთაც შეგვიძლია ვიბანაოთ ხოლმე რა. წავა ხე გადავიდეთ საბარგულზე. რაც შეეხება მანქანის ზედა საბარგულს, ზედა საბარგულზე განთავსებული გვაქვს მზის პანელი 550 ვატიანი, რომელიც კომპანია ინვოუსმა გადმოგცა
და ძალიან დიდი მადლობა ამ ადამიანებს, იმიტომ რომ ისეთი რაღაც მოგწეს, რის გარეშეც მართლა ძალიან რთული იქნებოდა ჩვენი ცხოვრებამ, ამიტომ მადლობა ამ ხალხს. ესე იგი, ეს მზის პანელი 550 ვატს გამოიმუშავებს და აწვდის ჩვენს მთავარ სიამაყეს, რომელზეც როგორც გითხარით, სულ ცოტა ხანში გეტყვით. დადგათ რო გაგაცნოთ ჩვენი მთავარი სიამაყე, ჩვენი ენერგიის, ჩვენი სიცოცხლის და ჩვენი ყველაფრის წყარო ამ სახლ-მანქანაში, რომელიც განთავსებულია ჩვენს საბარგულში. მოდი ჯერ საბარგულს გაჩვენებთ და ბოლოს განახევთ რა მაგარი ვინმე ყავს მანქანაში. ესე იგი, საბარგული როგორც ხედავთ არის ძალიან ტევადი, რო შევადაროთ სტანდარტულ მანქანას, ალბათ 4ჯერ დიდი საბარგული აქვს ვიდრე სედანს. კიდევ უფრო დიდი იქნებოდა ჩვენი საბარგული, რომ არა სალონში გათავსებული წყლის აუზი, 300 ლიტრიანი წყლის აუზი. ხო, აი ეს არის კედელი, მოკლედ ასე ხედავთ, ეს არის წყლის აუზის კედელი და იქ შიგნით არის წყლის აუზი. წყლის აუზი დაამზადებინეთ ნერჟავეიკისგან, ეგრეთ წოდებული ნერჟავეიკისგან, იმიტომ რომ არის უჟანგავი, არის კარვის ბაქტერიებიდან, ანუ ძალიან კარგი მასალა არის და სუფთად ინახავს ესე ვთქვათ წყალს და შიგნით მოთავსებულ ნებისმიერ სითხეს. ესე იგი, ეს საწოლი არის ძალიან ბედნიერება ეს საწოლი, იმიტომ რომ კარს რო გამოაღებ, ირჩევ ხეც, სადაც კიდე გაჩერდები, სადაც კიდე მიხვალ, გააღებ აი ამ ორ კარს, წამოწები და ტკბები უბრალოდ ცხოვრებით და ხვდები რომ ცხოვრება მშვენიერია. და ყველაზე მთავარი, ჩვენთვის ზოგადად, როცა სახლ-მანქანას ვაწყობდით, ყოველთვის ფიქრობდით რომ ანუ ხარისხენი ძილი იქნებოდა ჩვენთვის აუცილებელი, იმიტომ რომ ანუ თუ არ გძინავს კარგად, შესაბამისად ვერ ცხოვრობ მერე კარგადაც, ხო? ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო ქონდა კარგი გემრიელი საწოლი და გემრიელი матраსი. Royal Georgia არის კომპანია, რომელიც აწარმოებს матраსებს და ძალიან დიდი მადლობა ამ ხალხს, რომ აი ესეთი მაგარი матраსი მოგცეს. матраსი, რომელიც გვიდევს აი აქ შესაწოლზე. აი არ ვიცი. ისე გძინავს, რომ აი ენერგიაზე ვართ მერე ყოველთვის. ამიტომ ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ამ ხალხს და ვისაც კარგი ძილი გინდათ, აი ამ ადამიანებს უნდა მიმართოთ და დაამზადებინოთ თქვენთვის სასურველი матраსი, ხო? ეხლა ეს ტექსტი იმიტომ უნდა ვთქვა, რომ აი რაღაცა ხალხმა რაღაც გვაჩუქა და მაგათ გამო არა. ანუ ჩვენ სახლ-მანქანაში ეს რაღაცას არ დავდებდით, რაც მართლა არ მოგვეწონებოდა, ხო? ეხლა აი როგორ წარმოგიდგენთ, ამ ხელა სახლ-მანქანა ავაწყეთ და ისეთ რამეს დავიდებდით, ისეთ матраსს, რომელიც რეალურად არ იქნებოდა მაგარი. არა, ამიტომ აბსოლუტური სრული რეკომენდაცია ამ ხალხს ჩვენგან. და დადგა დრო ამ ვიდეოს ყველაზე გამაოგნებელი და საინტერესო ნაწილის, რომელიც შემოვინახეთ ბოლოსთვის, იმიტომ რომ თქვენი ლოკმა ბოლოსში ასწორებს. ესე იგი, ჩვენ უნდა გაგაცნოთ ჩვენი მონსტრი, რომელიც მთელი მოგზაურობის განმავლობაში, როცა ხვდებოდით ადამიანებს, ვაჩვენებთ, რომ ჩვენ მანქანაში დენი მოგვიწოდება აი აქედან, ამ სისტემიდან და ყველა იყო გაგონებული, რომ ანუ ვაუ, რა მაგარია. ნახეთ რამდენიმე სახლ-მანქანას, რომელსაც ჰქონდა აი რაღაცა პორტატული, უბრალოდ კუსტარული სისტემები, რომელიც ჩვენს ასევე ფიქრობთ, რომ დოქონოდ როცა დაუვიწყა სახლ-მანქანის კეთება, მაგრამ ძალიან შეინოდა ამ სისტემის, იმიტომ რომ არ ვიცი, შეხედეთ რა ზგავს, ხო? ანუ ძალიან საშიშია და შეიძლება სადღაც არ ვიცი დაიწყოს ერთხელ. ხო და ზუსტად იმ დროს, როცა ჩვენ იყავით მანქანის კეთების შუაში, აღმოჩნდა კომპანია, რომელიც აწარმოებს აი საოცრებას, რასაც ქვია დამოუკიდებელი ელექტროსისტემა. არის 5 კილოვატიანი, 10 კილოვატიანი და 15 კილოვატიანი. ჩვენ გვაქვს 10 კილოვატიანი დამოუკიდებელი ელექტროსისტემა, რომელსაც აწარმოებს კომპანია EcoFlow. EcoFlow-ს ასევე აქვს სხვადასხვა პორტატული დამტენები, power bank-ები, გენერატორები და აი ეს რაღაც იყო ჩვენთვის აი აღმოჩენა და ჩვენი ყველანაირი თავის ტკივილის, შიშის, არ ვიცი აი რაღაცა დისკომფორტის გამანადგურებელი, იმიტომ რომ ჩვენ მანქანაში გვაქვს ყველაზე დაცული, ყველაზე მარტივი და ყველაზე ესეთი ძლავრი სისტემა. მოდი პირდაპირ გადავიდეთ ხოლმე სისტემის განხილვაზე და გაჩვენებთ როგორ მუშაობს ის. ჩვენი ელექტროსისტემა შედგება 4 კომპონენტისგან, ასე რომ ვთქვათ. პირველი ეს არის ელემენტები, ლითიუმის ელემენტები. 2.5 კილოვატიანი ლითიუმის ელემენტი გვაქვს ჩვენ, რომელშიც მოკლედ გროვდება ენერგია, რომელსაც ჩვენ გამოვიყენებთ. მეორე კომპონენტი ეს არის power hub-ი, ანუ ტვინი, რომელიც განაგებს აი ამ ყველაფერზეა პასუხისმგებელი, როგორი მუშაობს ელემენტი, როგორ შემოვა მზის პანელიდან ენერგია, საწავა, საწამოვა, ანუ ეს არის მოკლედ ტვინი ამ სისტემის. მესამე კომპონენტი ეს არის დისტრიბუციის პანელი, ანუ აი ამ დისტრიბუციის პანელში შიგნით განთავსებულია ყველა კაბელი, ესე იგი მოვიყვანეთ მანქანიდან, თუ კი რამე ქონდა შიგნით განთავსებული, არის მაცივარი, შტეცელები, განათება, ლამპები, ნებისმიერი რამე რაც კი დენზე მუშაობს, ყველა ეს კაბელი მოვიყვანეთ აი ამ ადგილას და შემდეგ შევუშვით აი ამ დისტრიბუციის პანელში. დისტრიბუციის პანელიდან უკვე თვითონ მართავს აი ეს ჩვენი power hub-ი მთელ სისტემას. და მეოთხე კომპონენტი ეს არის მონიტორი, რომელიც წინა მხარეს გვაქვს, საიდანაც უკვე ჩვენ ადამიანები მართავთ აი ამ სისტემას და ვეუბნებით რომ აი მაცივარი ჩარტე, შუქები ჩარტე, აი ვიცი შტეცელებში დენი გათიშე და ასე შემდეგ. ყველაზე მთავარი არის ის, რომ ეს სისტემა არის უმარტივესი. როცა დავიწყეთ უკვე სახლ-მანქანის შუაში რო ვიყავით უკვე აწყობის, აღმოჩნდა ეს კომპანია და აი ამ სიმარტივით ცოტა თავიდან ეჭვი გვეპარებოდა, რომ ესეთი მარტივი რანაირად უნდა იყოს ესეთი მძლავრი და რაღაცა იმაში ვიყავით აი გაურკვევლობაში, რომ მართლა თუ არსებობდა რაღაცა მსგავსი სიმარტივე და მსგავსი სიძლიერე ერთად და აღმოჩნდა რომ არსებობს. ნახეთ რა მარტივია. ხედავთ რომ აი აქ აქვს ამ twins, ესე ვთქვათ, პორტები,
რომელიც აი ესე უბრალოდ დაწკაპუნების შეწკაპუნების მეთოდით, აი ესე უბრალოდ აი ეს შევაწკაპუნე მორჩა, ანუ აეწყო სისტემა უმარტივესად რა. ეკოფლოუ სისტემის სრულ მიმოხილვის ვიდეოს ცალკე ავტვირთავთ, იმიტომ რომ მინდა რომ ძალიან ბევრი ვისაუბრო და დეტალურად გაჩვენოთ რა მაგარი რამ არის და როგორ მუშაობს. ახლა უბრალოდ მონიტორზე შეგახედებთ. ეს არის ჩვენი მონიტორი, საიდანაც მართავს ჩვენ სისტემას, ანუ ამ მონიტორით მართავს ჩვენ თელს, ჩვენ სახლ-მანქანას. სენსორული მონიტორია და პირველ გვერდზე ხედავთ სამ გრაფას, სამ განყოფილებას. პირველი განყოფილება არის სისტემის განყოფილება, რომელსაც თუ დავაჭერთ, შევალთ ასეთ რაღაცა შიდა განყოფილებაში, სადაც ხედავთ, რომ პირველი ელემენტი 80%-ია, მეორე ელემენტი 59%-ია. ანუ საბოლოო ჯამში ორივე ერთად გამოვიდა, რომ 84%-ია. უკან დაბრუნდეთ, აქ გვიჩვენებს რამდენი ხანი გვეყოფა ამ მდგომარეობაში დენი. ანუ ახლა რაღაცები ჩართულია, შუქია ჩართული, წყალია ჩართული, კამერებია ჩართული, ხო? ანუ ამ მდგომარეობით და ხო, ამ მომენტში არ იტენება სისტემა. ამ ზისპანელის გათიშული მაქვს, არც დაჩერთებული არ არის, არც მანქანა არ მოძრაობს, ხო? ანუ ამ მდგომარეობით, როდესაც სისტემა არ იტენება, ჩვენ ის გვეყოფა 1 დღე და 13 საათი დაახლოებით. ინფუტ განყოფილება, ეს არის შემავალი, ანუ დენის შემომავალი განყოფილება, რომ შევიდეთ მასში, ხედავთ სხვადასხვა გრაფას, მაგალითად ჩავთვალოთ ზისპანელი. იმიტომ რომ გარეთ ახლა მაგარი მზეა, კარგად აჭერს და იდეალური დრო იმისთვის, რომ ეს სისტემა დავტენოთ, ხო? გავააქტიურე ეს მზისპანელი და დაიწყო დენმა შემოსვლა. ინახეთ 222 ვატი შემოდის უკვე. გამოვიდეთ და შევიდეთ უკვე აუთპუტ განყოფილებაში, ეს არის უკვე დენის გამომავალი განყოფილება, საიდანაც ჩვენ ვაკონტროლებთ, აი, სად მოგვეწოდოს დენი. პირველ ეს არის AC, ანუ 220 ვოლტი და მეორე ეს არის DC. შეგვიძლია AC და DC მთლიანად გავთიშოთ, ანუ მთელი 220 ვოლტი თუ კისადმე გამოდის, ყველგან გავთიშოთ, ასევე შეგვიძლია DC თუ კისადმე 12 ვოლტი გამოდის, ყველგან გავთიშოთ. მაგრამ DC განყოფილებაში შიგნით უკვე კონკრეტულ რაღაცეებსაც შეგვიძლია გავთიშოთ დენი. აი ნახეთ, მაგალითად პირველ ეს არის max fan-ი, ანუ ჩვენი გამწოვი და შემომწოვი. ამას თუ გავთიშავ, ანუ max fan-ს დენი აღარ მიეწოდება საერთოდ. ანუ იქნებ ღილაკებს მიაჭირო, ის არ იფუნქციონირებს, ხო? იგივენაირად აქეთ home lights. ანახეთ, ეხა დენი გაუთიშე ჩვენს განათებას. ანუ დენი აღარ მიეწოდება, ხო? ანალოგიურად არის ყველა სხვა კომპონენტზე, რაც კიდე დაერთებული გვაქვს. აი ამდენად კომფორტული და მარტივია ეს სისტემა, რაც აი უბრალოდ მაგიჟებს მართლა. ანუ ახანდახან არ ვჯერა ხოლმე, რომ ეს მაქვს სახლ-მანქანაში და ანუ საქართველოში, რომ ეს შესაძლებელი ყოფილა. ხო, ძალიან მაგარი არის ის, რომ შეგვიძლია smartphone-დან მართო ჩვენი სისტემა, მაგალითად მანქანა არის, არ ვიცი, სახლში და მე სადღაც წავედი გადაღებაზე, არ ვიცი, მაგალითად ესპანეთში, ხო? იქ თუ შევალ ჩემს აპლიკაციაში და ეს მანქანა თუ დაკავშირებულია ინტერნეტთან, იმიტომ რომ აქ ნახეთ ზედა მარჯვენა კუთხეში არის სეტინგების ღილაკი, საიდანაც შეგვიძლია დაუკავშირდეთ Wi-Fi-ს. მანქანას დავსვათ Wi-Fi-ზე და მოკლედ smartphone-ი შემიძლია სოფლის ნებისმიერ წერტილიდან მართო ჩემი სახლ-მანქანა და ანუ აქ რაც ხდება, იგივე მაქვს უკვე smartphone-შიც და შემიძლია დენი გავთიშოთ, დენი ჩავართოთ და ასე შემდეგ. თავიდან ნამდვილად ვერ წარმოვიდგენდით თუ ასეთი საყვარელი და საინტერესო გამოვიდოდა ჩვენი სახლ-მანქანა, მაგრამ ფაქტი სახეზეა და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ თქვენც მოგეწონათ. ამ სახლ-მანქანით ძალიან გვინდა, რომ სოფლიო შემოვიაროთ. ამიტომ გამოიწერეთ ჩვენი იუთუბ არხი და გამოგვყევით ამ დაუვიწყარ თავგადასავალში.